ბრძანებისთვის და პირველი კითხვა შეეხება იმ დაანონსებულ მარშს, რომელიც შესახებ თქვენ განაცხადეთ. ანუ რას გულისხმობს, იქებ უფრო კონკრეტულად აგვიხსნათ და რა ელექტორი, ვინ უნდა მოვიდეს ამ მარშზე, რა ელექტორატზე არის გათვლილი და მიზნად რას ისახავს ეს ღონისძიება? მადლობთ, მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ. რა შეეხება 27 სექტემბერს ქართველთა მარშის შესახებ, ეროვნული ფორუმის ინიციატივასთან დაკავშირებით მოგახსენებთ. ეს არ არის არანაირ არც რაღაც ტიპის ელექტორატზე გათვლილი, არც მომხრეების დემონსტრირებაზე, უბრალოდ აქ არის საუბარი იმ პროცესებთან დაკავშირებით, რაც ქვეყნის გარშემო ხდება, ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. საქართველოს საქმეები არ მიდის კარგად. რაც თუ მომეცემა საშუალება მიზეზებზეც მინდა ვისაუბრო, რაც ხდება. და რატომ დაერქვა ამას ქართველთა მარში და არა მაგალითად საქართველოს მოქალაქეების მსვლელობა და ასე შემდეგ. პირველი, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ერთ-ერთი უმთავრესი საკითხი ქართულ სახელმწიფოსთან დაკავშირებით არის მისი უსაფრთხოების საკითხი. დღეს საქართველო, მიუხედავად პროპაგანდისა, სახელისუფლებო პროპაგანდისა, რომ სხვათა შორის კარგახანია უკვე ხელისუფლება ამას გვიმტკიცებს, რომ ასეთი დაცული საქართველო, ასეთი საერთაშორისო გარანტიებით, როგორც საქართველო დღეს არის, არასდროს არ ყოფილა ჩვენი ისტორიის განმავლობაში, ხანგრძლივი ისტორიის განმავლობაში. განსაკუთრებით ეს პროპაგანდა ძლიერი იყო 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომამდე. აღმოჩნდა, რომ საქართველო არ არის უსაფრთხოების თვალსაზრისით დაცული ქვეყანა. რას გულისხმობ ამაში? მთელი ამ წლების განმავლობაში, არა მარტო ამ ხელისუფლების პირობებში, არამედ წინა ხელისუფლების პირობებშიდაც, საქართველოს ჰქონდა ბევრი მცდელობა, რომ მოეპოვებია საერთაშორისო გარანტიები საკუთარი სახელმწიფოებრივი უსაფრთხოებისათვის. მაგრამ ეროვნული ფორუმი თვლის, რომ ეს მცდელობები, არაერთგზის მცდელობები დღესდღეობით აბსოლუტურად არაეფექტურია. საქართველო არის ერთ-ერთი უფრო საფრთხის შემცველი უსაფრთხოების თვალსაზრისით, საფრთხის შემცველი ქვეყანა. რას გულისხმობ ამაში? ჩვენ არ აკვავს ფაქტიურად, განსაკუთრებით ეს გაძლიერდა მას შემდეგ, როცა აღმოჩნდა, რომ 2008 წელს ომის დროს საქართველო ფაქტიურად მარტო აღმოჩნდა რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. შეშფოთება, აღშფოთების, შეფასებების გარდა ჩვენ ვერაფერი ვერ მივიღეთ ფასეული მხარდაჭერა. საერთაშორისო თანამეგობრობამ რა თქმა უნდა რეაგირება მიცა, მაგრამ ეს რეაგირება, სიტყვიერ რეაგირებას არ გაცდენია. და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ მედვედევის სარკოზის კაპიტულანტური ხელშეკრულება, რომელიც საქართველოსთვის ძალიან მძიმე შედეგებით დამთავრდა და ამ შედეგების მოსავალს ჩვენ მომავალშიც მოვიმკით ალბათ. ძალიან მძიმე ვითარება არის ქვეყნის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეროვნული ფორუმისათვის თურქეთის რესპუბლიკის პოზიციების მკვეთრი ცვლილებები. კერძოდ, ჩვენ ალბათ შეუიარაღებელი თვალით ხედავთ ამას, რომ თურქეთში ხდება ისლამიზაციისკენ მოტრიალება თურქეთის რესპუბლიკის. ამას თავის სუბიექტური და ობიექტური მიზეზები აქვს. თურქეთი, როგორც ჩანს, ვერ გახდება ევროკავშირის წევრი და თურქეთს ჭირდება ალბათ გარკვეული პოზიციები დაიმკვიდროს ახლო აღმოსავლეთში და განსაკუთრებით შეეცდება თურქეთი, რომ დროთა განმავლობაში ის გახდეს მუსლიმური სამყაროს ლიდერი. არაერთი განცხადება თურქეთის ხელმძღვანელობისა ამასთან დაკავშირებით ბოლო დღეების და ბოლო კვირების განმავლობაში ამას ადასტურებს. საქართველო დღეს არის სახელმწიფო პროვოკატორი რეგიონში. ჩვენ ფაქტიურად არც ერთ მეზობელთან არ აგვაქვს საბოლოო ჯამში მოგვარებული ურთიერთობა. რას გულისხმობ ამაში? პირველი,
Թուրքետիս ռեսպուբլիկիս գարդա չույն արձետ չույն մեզոբելթան սազղարի առագոգս դատգենուլ, դամ ծտելոբացկի առագոգս, ռոմ դավատգինոտ ես։ Կովել դղի ուրատ, կովել կիրեղուլատ, կովել թվի ուրատ, չույն գեպուլովթրոմ, Վիղացամ դավիտ գարեջի գամուացխադա ալբանուրի կուլտուրից ձեգլատ։ Վիղացամ սախնավսատեսի մի թույսակ է մոգարդչի խո, սազղարզը, սոմխետ սակարտոլու սազղարզը։ Անու, չեն խավս դղես խելի սուպլևար, ոմ էլ սացես Թլիանովի սակիտխի, չույն արվիցի ծակարթոլոս մոգալակեղմա, կարթոլովմա, արվիցի չույն իկվեղանա ռամդեն յատաս կվադրատուլ կիլոմետ չի ատկած։ Ես էրդի, արդամիս ուրլեմի։ Անու ուսապտխոյովի սակիտխի, մե Հիակցիև սածլև սակաշվիլի հոցա չույն վակետև թենաստան դակավ շիրեմիտ, ասետ գանցխադվ եվ սակետև սրոտ, հիտքոս էրոն պորումս արունդա չույն մախալգազդովա միցոտ ես ինգլիսուրի ենադա կոմպիուտը, ես ձալիան դե պակտո։ Հոցա խելի սուպլևիս, ավորմատ գելևի ացխադև են, ռոմ պաչորի Սահակաշվիլից, ռոմ Սակարթոլոշի վերայն վերդայիցղեպս Սախենցիպո Սամսախուրշի մուշավովոս, թու մաս արեցոյն էվա ինգլիսուր Ես արես Սախենցիպո էրնիս նոմեր պիրվելի նիշան թույսելա։ Ես էգի ադամիանի վարսկուլավիս, որ ծխետտես, պրոպեսիոնալի իղոս, գամոցտիլի իղոս, մասարա ակսուպլվա Սախենցիպո Սամսախուրշի դա իծգոս մուշավ Հաս նիչնավս ռեգիոնուլի ենա, ռոմ կանսխոյովուլի դետա ենիս, անում շոբլի ուրի ենիս մքորն է մոսախլեովա, սադացարիս կոմպակտուրա չարսախլեովուլի, իկ Սախենցիպո ենաստան էրթատ, Սախենցիպո դացասեվուլ Սադաց արիս դիդի առակարդուլի անգլավեմի, էրձոց Սոմխուրի դա ազերբայջանուլի, իկ ուկ է սակմետաց արմոյվա ունդա դայիցքոս Սոմխուր դա ազերբայջանուլ ենուպս։ Վիղացամ շելով ես մոնատլոս Ի գադացխետիլ է միղեբուլի դոկումենտացիա ռոմել չամովա դետակալակշի ծենտրալ դետակալակշի չամովա, չույն պակտի ուրատ մոգվիցևս թարջիմնեպիս մոշվերլի էպ, ռոմ գավիգոտ դոկումենտի շինարս։ Դա համավե դրոս առանայերի առակարթոյլ էբի վեր սավլով են կարթուլ են աս, վեր սավլով են թու արսավլով են, վեր սավլա էրդրամեզը մետգել էպս, ադամի են թու վեր սավլով մապատի էտ դա դեբիլի է, իսա դա վեր սավլով ես, դա չէ մի գրմարձմենի շեգուասավլ է ծախենցիպո ենա, բալտել է բիս կմետև է, գախսոտ, կագախսեն է, ռուսուլ մոսախլեովաս մանամդ է արմից ես, թավիս խեղնիս, մոգալակեովաս անամդ է առասավլ ես լատվի ուրի, լիտվորի դա եստոնուրի ենև,
და არავის არ დაუქცევია ქვეყანა და მათთვის ფაშისტები არ დაუძახია. Რომელი ქვეყანა იცით თქვენ, სადაც მოქალაქეობას ღებულობს ადამიანი და არ იცის სახელმწიფო ენა? დამისახელეთ დედამიწაზე ქვეყანა, სადაც სახელმწიფო ენა არ იცის ადამიანმა და მოქალაქეობას აძლევს. Ვერ დამისახელებთ ასეთ სახელმწიფოს. Და ასეთი ლოგიკით თუ გავყვებით, რომ ქართული ენა არ არის სავალდებულო და ინგლისური ენა არის სავალდებულო, ჩვენ აბსურდების მომწყობი ხელისუფლება გვყავს. ხო, აბსურდი რა არის? აბსურდს ვერასდროს ვერ განახორციელებ. ხო, ჩვენ ასეთი უნიკალური ქვეყანა ვარ და უნიკალური ხელისუფლება გვყავს, აბსურდს ახორციელებს ეს ხელისუფლება. ეს არის სახელმწიფო, სადაც პრეზიდენტი გამოვიდა და თქვა, რომ პოლიტიკურად პროამერიკული უნდა ვიყოთ და ეკონომიკურად პრორუსული. ვიღაცას გაგვეცინა ალბათ, ხო? ეს არის აბსურდი, ხალხო. მან განახორციელა ეს. სააკაშვილი ახორციელებს აბსურდს. ჩვენ ავართ ქვეყანა, სადაც ორი წელი ვიზა იმედ დამარცხება. როგორც გამარჯვება? არ იყო ასე თუ რა? ჩვენ ავართ ქვეყანა, სადაც პრეზიდენტმა ხიდი გახსნა და მეორე დღესვე მის დანგრევა შეუდგა. კორუფციაზეა საუბარი. გაფლანგვა კორუფციის სახეობა არ არის? გაფლანგვა. ვიცი ჩვენ ამდენი ვიზიტები, კონცერტები, დროსტარებები რამდენი უჯდება ჩვენ ქვეყანას? მაგრამ დაუბრუნდები ახლა ისევ სახელმწიფო ენის სტატუსს. ანუ ჩვენ ამ აბსურდის გაგძელებით, ასე თუ გაგძელდა, არ ამგონია რომ გაგძელდეს, მაგრამ ლოგიკა ასეთი აქვს, რომ 15-20 წლის შემდეგ, როცა ჩვენ ჩავალთ ან ახალქალაქში არ მარეულში, მათ იქაურ მაცხოვრებლებს არ ეცოინებათ ქართული, მაგრამ ორივეს გვეცოინება ინგლისური და სომხები და ქართველები ახალქალაქში ინგლისურად ისაუბრებენ. აქეთკენ ეს არის სინგაპური. სინგაპური როგორი სახელმწიფოა, იცით? სინგაპურში ეთნიკური უმრავლესობა არიან ჩინელები, არამკვიდრი მოსახლეობა. მკვიდრი მოსახლეობა მალაელები არიან 17%. და სინგაპურში აკრძალულია წარმომავლობის ხსენება. კაცმა რო თქვას მე ვარ ჩინელი, ან მალაელი, ან პაკისტანელი, ან ინდოელი, მას ეს აკრძალული აქვს. თუ დაუკვირდებით აქ ჩვენთან საქართველოში უკვე, მათ შორის მედიაშიც, ტერმინი ქართველი ერი ამოგდებულია და არის საქართველოს მოსახლეობა. დაუკვირდით. გადავეჩვიეთ, ვინც კი ამას იტყვის, უი ფაშისტი, ეგ ჩამორჩენილია. ეგ ქვეყნის მტერია. წამოვიდა ასეთი იდეები კულტურის მინისტრმა, ამხანაგმა რურუამ განაცხადა, ხო? ჩვენ ავართო მულტიკულტურული ქვეყანა და მულტიეთნიკური ქვეყანაა. რას ნიშნავს მულტიკულტურული ქვეყანა? რომელ ქვეყანას იცნობთ თქვენ მულტიკულტურულს ევროპაში? ქალბატონი მერკელი ააშენებს ღმერთი. სამი თვის წინ გამობრძანდა და თქვა, რომ მულტიკულტურული გერმანია დამთავრდა, კრახი განიცადა. ეს არის უკვე გერმანია და განვითარდება მარტო გერმანული კულტურა. მოგეხსენებათ, გერმანიაში 7 მილიონამდე არაგერმანული მოსახლეობა ცხოვრობს. ხო, უმეტესწილად თურქები და ქურთები. იგივე განცხადება გააკეთა საფრანგეთის პრეზიდენტმა. იგივე განცხადებებს აკეთებენ ბრიტანეთის ხელმძღვანელები. ევროპაში ასეთი განცხადებები წამოვიდა. მულტიკულტურისტვის ბრძოლა დამთავრდა კრახით ევროპაში. და ჩვენ რატო გავდივართ იმ ჩიხისკენ, რატო მივდივართ? რატო ვაჩვევთ ხალხს, რომ საქართველოში თურმე უნდა განვითარდეს ყველა კულტურა? საქართველოში განვითარდება მხოლოდ და მხოლოდ ქართული კულტურა. სხვა კულტურას თუ ვინმე იტყვის აფხაზური სად არის, აფხაზური კულტურა ქართული კულტურის ნაწილია, ამას თვითონ აფხაზებიც აღიარებენ, არ დაობენ. ამიტომ პრობლემები აქ მოხსნილი არის. ხო, ვინმემ თუ თქვა, რომ კულტურული ავტონომია უნდა ქონდეთ ოსებს მაგალითად, ხო? კულტურული ავტონომია უნდა ქონდეთ სომხებს, აზერბაიჯანელებს, კი ბატონო, ოღონდ ერთი პირობით რა, ტერიტორიების მოზომვა ვერ იქნება. სამყაროს თანამედროვე სამყარო მიცის პრეცედენტები, ძალიან წარმატებული და ფაქტიურად ბედნიერი ეროვნული უმცირესობა არის ასეთი მცნება, ბედნიერი ეროვნული უმცირესობები. მაგალითად ასეთები არიან საამები, რომლებიც ცხოვრობენ შვედეთში და ფინეთში. მათთვის არავის ტერიტორია არ მოუზომია, მაგრამ უფრო უკეთესი პირობები აქვს საცხოვრისი, ვიდრე იგივე ფინელებს და შვედებს. აგერ რაგბის ჩემპიონატი მიდის, ხო? ახალი ზელანდია ერთ-ერთი ფავორიტი არის. იქ მაორულ ცეკვებს ცეკვავენ თუ აკვირდებით. მაორები არიან მკვიდრი მოსახლეობა.
ახალი ზელანდიის. მათ აქვს ძალიან დიდი უფლებები, მაგრამ არავის ტერიტორია მათთვის არ მოუზომია. კი ბატონო, თეატრი, კინო, გაზეთი, რა პრობლემა? ოღონ ტერიტორიებს ნურავი არ დამისრულებია უკაცრავად. აქ არის, არა, მე ახსნას ვაკეთებ, ჩემო კარგო რა. არა, შენი რეაქცია არ იყო მანდამენტ ჩემთვის მისაღები რა. არ არის ეგა. ხო? მე ვსაუბრობ თემაზე, ძალიან სერიოზულ თემაზე.